ქეთევან დედოფლის აუწერელი სისასტიკით წამების შემსწრე ავგუსტინელი მისიონერები დიდხანს ეძებდნენ მის საფლავს. ვინ გახდება ის ბედნიერი, ვინც მიაგნებს საფლავიდან ამოღებული წმინდა ნაწილებით თავის მონასტერს გაამდიდრებს. პორტუგალიელმა მისიონერებმა იპოვეს და დიდის პატივით დაასვენეს მონასტერში. ქეთევან წამებული გამორჩეული წმინდანია მთელი ქრისტიანული სამყაროსთვის. განსაკუთრებული პატივისცემით მოიხსენიება ქართველი დედოფალი კათოლიკური მისიების ისტორიულ წყაროებში, თვითმხლელების მონათხრობში. გარდაიცვალა დიდებული დედოფალი და წამებული ქეთევანი, რომელიც მიწიერი დედოფლიდან ციური დედოფალი გახდა. წერდა ამბრესიუ დუშ ანჟუში. ქეთევან დედოფალი სარწმუნოებისთვის ეწამა. საქართველოს ეკლესიამ ის წმინდანად შერაცხა. ქეთევან წამებული საუკუნეების მანძილზე სარწმუნოებისა და სამშობლოსთვის თავგანწირული დაუმარცხებელი სულის სიმბოლოა. დღეს წამებული ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები მუდამოდ ბრუნდება საქართველოში.